Mosavle ახალ გაზრდობის სასახლის სტუდია პიონერ ფილმის 65 წლის იუბილეს აღნიშნავს. Mozart მაყურებელთა თეატრში დღეს პიონერ ფილმის აღზრდილი სხვადასხვა თაობა შეიკრიბა. Თეატრის სცენაზე დამონტაჟებულ ეკრანზე ნაჩვენები იქნა დაარსების დღიდან სტუდიის პიონერ ფილმების ნამუშევრების ეპიზოდებიც. Სტუდიის იუბილესთან ერთად აღნიშნა მისი ხელმძღვანელის გრიგოლ ჩიგოგიძის 80 წლის იუბილეც. Დღეს სოფლიოს პროგრესიული კაცობრიობა აღნიშნავს პიონერ ფილმის 65 წელიწადს. Ეს ძალიან დიდი ზეიმია ჩემთვის და ჩემი ბავშვებისათვის, რომლებიც დღეს აქ არიან და ემზადებიან ამ ზეიმისათვის. Წლევანდელი იუბილე, გარდა იმისა, რომ იცეკვებენ, სპეციალური ცეკვები გააკეთეს, სპეციალური სიმღერები გააკეთეს, გარდა ამისა, რამდენიმე ახალი ფილმიც აქვს, რომელსაც სხვადასხვა ფესტივალებში გავაგზავნით.